შვიდება მეგობრებო ყველას. სათაურში უკვე დავწერე, რაზე ვსაუბრობ დღეს და მინდა გითხრათ, რომ ყველა იმ ადამიანს, ვინც დარიმანის მრევლს წარმოადგენს, მას ვესაუბრო დღეს, რომლებიც გაბრაზებული არიან ჩემზე, რატომღაც რომ ნარიმანს მოვიხსენიებ ნარიმანით. შვიდება. კომენტარებში რამდენიმე ადამიანის კომენტარი დაიწერა და მინდა ამ ხალხის აზრი გავიგო უბრალოდ, თუ რა პრეტენზია გააჩნიათ ჩემთან, თუ მე როგორ ვიქნები ნარიმანთან ურთიერთობაში, თუ მე როგორ მოვიხსენიებ ნარიმანს, თუ მე როდის მივარ ნარიმანთან, თუ მე რამდენი ხანში ერთხელ მივარ ნარიმანთან, თუ მე ბერს ვუწოდებ მას, თუ რასაც, ანუ რასაც მე ვთქვათ, აი ამ საკითხთან დაკავშირებით ახლა ვილაპარაკებ, არის ის, რომ ძალიან უცნაურ კომენტარებს ვკითხულობ იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ მოიხსენიებ ნარიმანს ასე, რატომ მიდიხარ, დაეწი შენს ტყავში, შენს გზაზე იარე, შენ მადლს ვერ იტევ და იქ ნუღარ მიხვალ, ნარიმანს შენი დახმარება არ სჭირდება და თავი გაანებე და ასეთი რაღაცები. აი ამ ხალხს მინდა ვესაუბრო ახლა დღეს, რა, ვინც ნარიმანი არ გიყვარს, შენ რატომ არ გიყვარს ნარიმანი, მითხარი და ასე შემდეგ. ეხლა უყურეთ საყვარელო მეგობრებო, ახალო შეძენილო, ასევე ახალო შეძენილო მეგობრებო, ზუსტად ნარიმანის კარზე და ნარიმანის კარზე, როდესაც ვიდექი მე იქ, რა ვიცი, ნარიმანის მიმართ პატივისცემა თქვენსგან ვერ დავინახე, იმიტომ რომ იქ თავ პირი დაამტვიეთ ერთმანეთს ჯერ ეგერიც. მეორე ერთიც, ნარიმანს დახმარება არ სჭირდება, ვიღაცა მითხრა, ანუ სახელს და გვარებს არ დავაკონკრეტებ რა, არც ვიცი, არც დამიმახსოვრებია უბრალოდ. ეხლა ნარიმანს დახმარება სჭირდება, არ სჭირდება, ვისი რა საქმეა, ნარიმანს დახმარება სჭირდება თუ არ სჭირდება, ვინ რა იცის ნარიმანს რა სჭირდება, მითხრას ერთი. ანუ ეგ შენ თუ შენს თავში გადაწყვიტავ, რომ ნარიმანს დახმარება არ სჭირდება, ეგ შენი პერსპექტივა გასაგებია, ვიღებ შენს პერსპექტივას, მაგრამ იქნება სჭირდება დახმარება გას. Ну, მოკლედ მე მივიღე ეს როგორც დახმარებად მისული იქ ადამიანი, რომელსაც დასჭირდა დახმარება და მივიტანე ის, რაც დამავალა, ის მივიტანე. ხვდებით? Ану, ეს არის ჩემგან მის მიერ დახმარება. Аба სხვა რა დავარქვა, გამოყენება თუ ცუციკობა? Რა დავარქვა ამას, მე არ ვიცი. Ану, დახმარება რა ადამიანს დასჭირდა, დავეხმარე. დამიძახა, დავეხმარე, ხო? Ეხა უსასყიდლო დავეხმარე და არც მინდა დავაყვედრო არავის, მაგრამ ვიღაცა მესამე პირი რო ერევა ამ საკითხში, მე და ნარიმანის ურთიერთობაში და მეუბნება მას, შენ ნარიმანს ესე ნუ მოიხსენიებ, შენ მეფე უნდა უწოდო ნარიმანს, შენ რა ვიცი, არაფერი არ უნდა გააკეთო, იქ აღარ უნდა მიხვიდე, შენ რატო უწყვიტავ საერთოდ ვინმეს? აი მესამე პირს გავანებოთ თავი, თუნდაც არ იყოს ეს ნარიმანი. შენ რატო უწყვიტავ ნარიმანს თუ ვინმეს? მე მასთან უნდა მივიდე თუ არ მივიდე? შენ ვინახარ, მურმანის ეკალი ხარ? ანუ რაღაცნაირად ისე ჩამოეჩხირები ამ სიტუაციაში, რომ მე და ნარიმანს შორის რა კომუნიკაციაც ხდება და როგორც ხდება, თითოეულ შენ გინდა რომ შეცვალო ეს და რატო ვინ მოგცა ამის უფლება? ვინ მოგცა შენ იმის უფლება, რომ მე შემისწორო მე ნარიმანს რას ვუწოდებ და როგორ ვუწოდებ? ანუ გასაგებია მე რომ ნარიმანს ვუწოდო, ეხლა ვაფშე სხვა რა, მე და გავლანძღო შენ შეგიძლია ჩაერთო ამ საკითხში, მაგრამ ნარიმანს ქვია ნარიმანი და ვუწოდებ ნარიმანს. ეხლა შენ თუ გინდა რომ უწოდო მას მეფე, დაუძახე და უწოდე მას მეფე, მაგრამ მე რატომ თხოვრო მას მეფე ვუწოდო, ქრისტე ვუწოდო, ის ვუწოდო, ეს ვუწოდო? მე როგორც მესმის ნარიმანთან ურთიერთობა, მას ვუწოდებ და ისე ვუწოდებ და შენ თუ არ გაწყობს ეს შურო, დაეტიე შენს ტყავში, შენს ტყავში დაეტიე, ხვდები? Ну ერევი სხვის ურთიერთობებში მე გეუბნები შენ რატო უწოდებ ნარიმანს მეფეს? Ხო არ გეუბნები არა და შენც ნუ მოთხოვ მე ვუწოდო ნარიმანს ის რაც შენ გინდა რომ უწოდო. იოანე ხელს მიშლი, ხო ხედავ რა? ეგ ერთი. მეორე, მე ვთვლი რომ ადამიანი რომელიც შეწირულობებს იღებს, იმ ადამიანს დახმარება სჭირდება და ნებისმიერ ადამიანს დახმარება სჭირდება, არამხოლოდ ღმერთსაც დახმარება სჭირდება რა. დახმარება ცუდი რამეა? Ანუ ტეხავს?
Da, აქედან გამომდინარე, ხალხო, რატო ჩაიხვიეთ ესე მაგრად, მე ნარიმანს როგორ ვუწოდებ, როდის მივალ მასთან, რას მივიტან, როგორ დავდებ, როგორ რა გინდათ, ანუ ნარიმანი შეურაცხყოფა არის? ნარიმანი არ არის შეურაცხყოფა, ესე ქვია იმ ადამიანს. ნარიმანი, ბერი ნიკოლოზი, აი ეს ორი სახელი ქვია. თვითონ უწოდებს ავისთავს ასე და მეც ვუწოდებ მას. და მამაო კიდე, თუ გინდა მამაო დაუძახე, მაგრამ ქრისტე მეუბნება მამაოს ნურავის ნუ უწოდებთ, მამაზეცი ერის გარდაო და ეხლა ზეცაში რო არზის ეგ კაცი, ვიცი და ნარიმანს ვუწოდებ თუ რასაც ვუწოდებ, ჯერ ეგეთიც სრულიად ჩემი გადაწყვეტილებაა ეს და მე როგორც სრულყოფილი ზრდასრული ადამიანი ჩემი ნება არის, ჩემი უფლება არის და მე მაქვს იმის უფლება, რასაც მინდა ისე ვუწოდებ. თუ ის გამიბრაზდება მე, ეგ მისი გადაწყვეტილებაა, მაგრამ შენ რატო ერევი? ვინა ხარ შენ რო ერევი? შენი საკუთრებაა ნარიმანი, შენ გააჩინე ნარიმანი, რა ვიცი, ვინ ხარ? ან ნარიმანის დედა ხარ თუ რა ხდება? ანუ ნარიმანი შენ მფლობელობაში არის? თუ რა თითების დაქნევა შეგიძლია ჩემს მიმართ, ჩემზე უფრო მაგარი ტიპი ხარ თუ რა ხდება? რა გინდა გადაწყვიტო ამით, მე ვერ ხვდები. ეხლა, ხო, მოიცა, აქ დაწერეს კომენტარები. ანუ, ნუ შეაძულებთ ხალხს ნარიმანთან მისვლას, ძალიან გთხოვთ რა, და ნუ შეაძულებთ ხალხს ამ ადამიანთან ურთიერთობას, იმიტომ რომ ძალიან ესე აგრესიულად ჩაერევით ხოლმე ნარიმანსა და ჩემს შორის, ნარიმანსა და ვიღაცა სხვა შორის. ნუ ერევით ხალხო, რა დაგემართათ, რა გჭირთ? თქვენ თუ გინდათ, მიდით, მას მეფე უწოდეთ, პატრიარქი უწოდეთ, რა ვიცი, ღმერთი უწოდეთ, ქრისტე უწოდეთ, რაც გინდა ის უწოდეთ, მაგრამ მე რას ვუწოდებ ამაში, რატო ერევი, ვერ ხვდები რა. თუ რახან შენ მაგის მრევლი ხარ უკვე დიდი ხანი, რამით აღემატები ჩემთან, ჩემსა და მის ურთიერთობას? იმის არ იყოს ეკლესიაში, ამ ადგილზე მეგვარი, იმ ადგილზე მეგვარი, იგივე სიტუაცია რო გაიჩითა მანდაც. შენ შენი სიკეთე გააკეთე, სხვა რას ეკითხება? ხო, სხვას რა ეკითხება, რას კეტავენ მაგ გზებს, თვითონ გაასწორონ გზები. ან თუნდაც ის რა არის, ვერ გავიგე, ნუ მე ხლა ნამდვილად არ გავტეხავ იმ კარებს, არ შევუვარდები, ვიღაცა ადგა და ჩაკეტა კარები, რომ არ შეიძლება იქ შესვლა, იქ დგომა არ შეიძლება თურმე, იქ ღამისთევა არ შეიძლება. ვინ წყვიტავს იქ დგომა? შენი საკუთრებაა ეგ პადიესტი? შენი საკუთრებაა ნარიმანი? თუ იქ დგომა არ შეიძლება, ის კაცი გამოვა და ეტყვის იმ ადამიანს, დაუწერს, რომ აქ არ შეიძლება ჯდომა, აქ არ შეიძლება დგომა და წადი ეხლა. და შენ რა უფლებებით ან კარს კეტავ, ან იქ ვინმეს ჯდომას უშლი, ან იქ ვინმეს დგომას უშლი? ვინ ახარ ადამიანო, გამაგებინე, ვისე აღმატებული ხარ ვინმეზე? ანუ არავის არ მინდა რომ გაწყენინოთ რა, ოღონდ თქვენს ნუ მაწყენინებთ მე რა. აბსოლუტურად ყველა ადამიანს თავისი საკუთარი თავის ნება აქვს. ღმერთი გვაძლევს ჩვენ ამ ნებას და შენ რა უფლებით მიკრძალავ მე, რამე ვუწოდო? თუნდაც ცუდი სიტყვა ვუწოდო, არანაირი უფლება არ აქვს შენ, რომ მე დამიშალო რამე რა. არ აქვს მაგის უფლება, ადამიანო, ხვდები? შეგიძლია უბრალოდ რჩევის სახით მითხრა, რომ აი ეს სიტყვა არ შეეფერება და ძალიან გთხოვ, აი არ ესმის ყურს კარგად. აი ეს რჩევა შეიძლება მითხრა და გავითვალისწინებ თუ არ გავითვალისწინებ, ეგეც ჩემი საკითხია და ჩემი ნებაა, მაგრამ შენ რო დადექი და იქ ჩამომიწე და იქ დოგმები რა უნდა ვაკეთო და რა არ ვაკეთო, ვინ ახარ? ვინ ხარ? იქ ვიღაცა რაღაცა ჩამოკიდებს ხაც, ეს ჩამოგლეს, ვიღაცა ანბანს გააკრავს, ვიღაცა ჩამოგლეს. ვინ ახარ? ძალა უფლების მოყვარეობებს თამაშობთ მანდ თუ რა ხდება? რა უფლებით ვიღაცამ ჩამოკიდა ანბანი, ხო? გააკრა ანბანი. რა უფლებით ჩამოხიე შენ ეს ანბანი? შენ გააკარი ის ანბანი, რომ ჩამოხიე? თუ ის ადგილი შენი საკუთრებაა? თუ ნარიმანმა ჩამოხია ის? ბიჭო, ნარიმანი გადაწყვეტს თუ უნდა რომ არ ხედავდეს იმ რაღაცას, რაც გამოკრულია, თვითონ ჩამოხეს, მაგრამ შენ რა უფლებით მიდიხარ და ხე ვიქ რაღაცეებს?
Anu, vin me საკუთრებაში არის, შეისყიდა ეს პადიესტი, ვინმე? ისეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ ის პადიესტი ვიღაცამ შეისყიდა და ეხლა ვინ რაღაცას გამოაკრავს, მე ვწყვეტ რა. ის ტიპი წყვეტს ამ პადიესტში რა გამოეკრება. აი, მენა ის ვარ, მაქვს მაგის უფლება. ვიღაცა, ნუ ვიღაცა წყვეტს რა უნდა გახდეს ამ პადიესტში გამოკრული და რა არა, ვინ უნდა იდგეს რომელ კიბეზე და რომელი ვინ არა და ასე შემდეგ. და თან კიდე ადამიანი რო გულის ტკენას გამოთქვავს იმაზე იქ რასაც ნახავს, იმ ქაჯეთს რაც რა ნახავს, ამაზე რატო ლაპარაკობ ხმა, მაგრამ შენ ნარიმანისთვის არ გინდა კარგი, ბიჭო, მაშინ თუ კარგი გინდათ, მოიქეცით ისე, რომ კარგი ილაპარაკოს ადამიანმა, მაგრამ იქ მისული ადამიანი რო ქაჯეთის ციხე დახვდება, აბა რა სიტყვის სხვას? და ვისი ბრალი იქნება? იმ ადამიანის ბრალი, ვინც ლაპარაკობს, თუ თქვენი ბრალი, ვინც ეს სიტუაცია დაახვედრა? ანუ ნუატრიალებთ რეალობას რა და ნუ ხართ ესე, რომ ვიღაცა სხვა არის, სულ დამნაშავე რა. აგერ კი დაგიფოსეთ ვიდეო, რა კატეგორიას მიეკუთვნებით, როდესაც სულ სხვას ადანაშაულებთ. ანუ თქვენ თავში ჩაგიხედავთ და გიკითხავთ თქვენი თავებისთვის, რომ იქნებ თქვენ ხართ დამნაშავეები, რომ იქ ხალხს არ აყენებთ, ხალხო, და იქ რა ვიცი, ათასგვარი მუშტიკრივი ხდება და ათასგვარი დახევები, ანბანის დახევები და ისინი მიდის და თქვენ კიდე წყენას გამოთქვას, ეს ამბავი გარეთ რატო გადის? ჯერ ეგეთიც გარეთ ხდება და გარეთ გასულია უკვე ეგ ამბავი და პადიესდის იქით თუ გადის, კიდე გარეთ გასვლა პადიესშივე ხდება უკვე, პადიესშივე გარეთ არის უკვე. და თუ კარგი საქციელები გინდა, თუ გინდათ ხალხის მოზიდვა, თუ გინდათ რომ უყვარდეს ხალხს ნარიმანი, თუ გინდათ რომ ეს მემსახურო ნარიმანი, ბიჭო, ადექით და მიუშვით ეს ახალი ხალხი, მიუშვით და დააყენეთ. კიდე ვიღაცებს ნუ აკრიტიკებთ, როგორც უნდა ისე მიმართავს ნარიმანს, მაგალითად ბერი ნიკოლოზი, მაგალითად ნარიმანი. და ვიღაცა მომთხოვა, მეფე უწოდეო. მეფე რატო არ უწოდე? მეფეაო და გენეტიკურად მეფეაო, გენეტიკურად მეფეაო და შენ რაც გინ შენ რა გშურსო მაგისიო თუ რაღაცეები დაწერ. ბიჭო, გენეტიკას თუ მივადექით, აგერ გენეტიკური თვალსაზრისით მეც მეფის ხაზისო არ და კიდე 100.000 ადამიანია მეფის ხაზით და ეგ არ ნიშნავს იმას, რომ მეფეა. და საერთოდაც მეფე რად უნდა ადამიანს, თავნდაბალ ადამიანს, რომელიც ბერია, მას რომ მეფე უწოდო, ნამდვილად არ მოითხოს ეგეთი თავნდაბალი. და ვინც მოითხოს, რომ მეფე მიწოდეთო, მე იმ ადამიანთან არ მივალ უკაცრავად რა. თუ მეფედ გინდა რომ იყო, მაშინ მეფის უნდა იმსახურებდე მეფობას. უნდა გედგას თავზე გვირგვინი. და თუ არ გადგას თავზე გვირგვინი, როგორ გიწოდო მეფე? ანუ ვიტყუო ღვთის წინაშე? მეფე რას ნიშნავს? მეფე ვერ ხვდები. მეფი არის ის, ვისაც თავზე გვირგვინი ადგას და სახელმწიფოს მართავს. ეგ არის მეფე და ნიკოლოზი კიდე არის ბერი. და მე მეფე როგორ ვუწოდო მას? ერთი მოვატყუო ისიც, მოვატყუო ჩემი თავის და ტყუილობრად ვისროლო ეს სიტყვები აქეთ იქით. ბიჭო, არა მაქვს პრობლემა რა, მეფე როცა იქნება, ვუწოდებ მას მეფეს, მაგრამ ეხლა არ არის მეფე, არც ეხლა მეფე და ქრისტეც არ არის ეგ ადამიანი, ხალხო, ნუმკრეხელობთ რა, ძალიან გთხოვთ რა. ჯერ ეგერთი სულიწმინდის მფლობელიაო, კიდე ვიღაცამ შენ ისიც ვერ აიტანეო, სულიწმინდის მფლობელი რო არისო. აბა დამიმტკიცე, სად არის სულიწმინდის მფლობელი? სულიწმინდის მფლობელი იცი ვინ არის? არავინ, იმიტომ სულიწმინდა არის თავის თავში. მფლობელი მას არ ყავს, სულიწმინდა არის სულიწმინდა და არ არის მფლობელობაში. და შენ ახლა მეუბნები, რომ მე ვცოდო და ვაღიარო, რომ სულიწმინდა ყავს დაჭერილი ნიკოლოზს და ცოდავს. თუ ნიკოლოზ სულიწმინდა ყავს დაჭერილი, მაშინ ნიკოლოზი აბსოლუტურად ცოდავს, ცოდვაშია და იმ ადამიანთან მივიდე და კიდე მემსახურო. ანუ რეებს მეუბნებით, გაიაზრეთ ხალხო. თქვენ აზრზე არ ახართ კანონზომიერების, იმ კანონზომიერების, რასაც სულიერება ქვია და სახარება არ გაქვთ წაკითხული და მეუბნებით, მეფე უწოდე და ქრისტე უწოდე და ის უწოდე და ეს უწოდე. მე ვუწოდებ იმას, რასაც თვითონ წერს, როდესაც რაღაცას მოითხოვს. ბერი ნიკოლოზი, მოკრძალებულად წერს ადამიანი, ბერი ნიკოლოზი ან ნარიმანი. აი ესე წერს და მე აბსოლუტურად მართებულად ვთვლი, უწოდა ეს ორი სახელი რა.
ორი ტიტული უწოდო ნარიმანი, რომელიც ასევე პასპორტში უწერია მას და ბერი ნიკოლოზი. Da nu გამაბრაზებთ რა, ძალიან გთხოვთ რა. Nu იქნებით და nu ამაკრეფინებთ იმაზე, რომ ეს საერთოდ ვაფშე აღარ გავეკარო მანდაურობაზე, მაგ ადგილს და ჯერ ეგეთიც მაგ ადგილზე მოსვლის გარეშეც ვარ სულიწმინდასთან კონტაქტში და როდესაც ადამიანი სულიწმინდასთან კონტაქტშია, ყველა ის ადამიანი, ვინც სულიწმინდასთან კონტაქტშია, ერთმანეთს აგებინებს რაღაცნაირად და ეხლა მანდ მოსვლა საერთოდ არ არის საჭირო ჩემთვის. Თქვენთვის გასაგებია, რომ უმანდიგინდათ დგომა, იმიტომ რომ თქვენ სულიწმინდასთან როგორც ჩანს არ გაქვთ არანაირი კონტაქტი და ვერე კონტაქტებით, რომ მანდ არ იდგეთ და ისე იმოქმედოთ საერთოდ საქმეები ისე აკეთოთ, რომ ადგილზე არ მიხვიდეთ და მადლის მიღება კიდე ნებისმიერ წეტილში შეიძლება შეუძლია ადამიანს, თუკი არის სულიწმინდასთან კონტაქტში. Pe Nicolostan Mislok, Vela Șeuțlie, Tviton, Mindanic, Cvitav, Suvin, Mivites, Tavinara, Schobi, Meore, Haris, Hovania, Mascolas, Ola Ucors, Vinț, Hmerti, Staedzeps. Diah, Narimani, Arimani, Borot, Ebisuh, Taipas, Arsulat, Anahara, Mainiu, Șeuri, Kebelim, Teri, Tavisic, Mis, Ketili, Taipis, Ormuzdisa. Arimani, Arimani არის ეგეთი სპარსულად Anharamainiu. Ბოროტების ხვთაება. Ну, აგერ თურმე ბოროტების ხვთაებასაც ადარებენ და ну, ყველას თავისი აზრი აქვს რა ხალხო, ეხლა როგორ შეიძლება რომ მე ვინმეს დავუშალო მისი მოსაზრებები რა. Მე ერთადერთი რაც შემიძლია, უბრალოდ გავაგებინო იმ ადამიანს ჩემი მოსაზრება იმ ადამიანის მიმართ. Უბრალოდ ავუხსნა აი ეს მაგალითი, ის მაგალითი, ის მაგალითი, მაგრამ ესე რომ ვიღაცა დაუდგე და ვეჩხუბო და აკრძალვები დავუწყო რომ ეგრე არ უწოდო და ისე უწოდე და აქ არ დადგე და ის რა და ეს და შილო ძალიან დაბალ დონეში ვართ აქ რა და აი ბოლოს საბოლოო ვიდეოა რასაც წერ მე ესეთი ხალხისთვის რომ მოითხოვენ იქ ვინ ვის როგორ უნდა უწოდოს რა ნამდვილად საბოლოო ვიდეოა და თქვენ თუ არ მისმენთ მე მაშინ გასაგებია ვერც გაიგებთ მე ნარიმანთან რა ურთიერთობაში ვარ და თქვენ თუ გინდათ ის გაიგოთ ჩემგან რაც თქვენ გინდათ რომ ვილაპარაკო ვერ გაიგებთ მაგას ჩემგან რაც თქვენ გინდათ რომ ვილაპარაკო იმიტომ რომ ეს თქვენ გინდათ რომ მე ვილაპარაკო და თუ გინდათ რომ თქვენ რაც გინდათ რომ ის ვილაპარაკო დადექით და გამაგებინეთ თუ რა გინდათ რომ ვილაპარაკო ოღონდ ისე კი არა რომ აკრძალვებით არამედ მითხარით აი ეს და ეს მაგალითი ამ მაგალითის შესახებ მაგალითად რატომ უწოდებთ თქვენ მეფეს მაგალითად რატომ უწოდებთ თქვენ ქრისტეს მაგალითად მე მაქვს ასევე იმის უფლება რომ თქვენ შეგედავთ იმაში რომ ჯერ ეგერთიც ადამიანს არ ჭირდება როდესაც ადამიანი განღმრთობილია განღმრთობილი ხო მას არ ჭირდება ეს ტიტულები როგორიც არის უწმინდესი და უნეტარესი მეფე დედოფალი პატრიარქი აღმატებული და თქვენო უდიდებულესობა და ასეთი რაღაცები არ ჭირდება ადამიანს რომელიც განღმრთობილია და თქვენ როგორც ჩანს მას აწერებთ რომ ის ჭირდება არ ჭირდება არა ადამიან რომელიც განიღმრთო მას აღარ ჭირდება ეს ტიტულები ტიტულარულობა დამთავრდა შო ტიტულები არ არსებობს ქრისტეს ცნობიერებაში გაიგეთ ერთხელ და სამუდამოდ ქრისტეს ცნობიერება არის უმაღლესი ცნობიერება რასაც გასცემ შენია და ყველაზე ბოლო შენ ხარ ყველაზე ბოლოს დგახარ პირველ რიგში უშვებ შენ ძმებს და მერე დგახარ შენ ბოლოში და არა მეფე ვარო და თავზე გადმოხედო მას არ უნდა ეს, არ უნდა ამდენი რაღაცები. Არა, დაწყნარდით. Ყველანი და ნუ გამაბრაზებთ. Სხვას იმას ვასწავლით, რაც ჩვენს გამოცდილებაში დევს. Პირადად მითხრა ფანატიზმი არ ვარგაო. მარიამს, აი. Ეგ ფანატიზმია, როდესაც სხვას ცემ სხვა ვიღაცის გამო, ანუ
მესამე პირის გამო რომ მეორე პირს სცემ, ან მეორე პირის გამო რომ მესამე პირს სცემ, ეგ არის უკვე ფანატიზმი. Შენ არანაირი უფლება არ აქვს ვიღაცის გამო, ვიღაცა გალახო, არანაირი უფლება არ აქვს. Არ გაქვს. Და შენი თავის გამოც რომ ვიღაცა გალახო, არც მაგის უფლება არ გაქვს. Გასაგებია ხო, მეგობრებო, ანუ მე ძალიან ბევრ საქმეს ვაკეთებ, იმ საქმეებს, რასაც ვთვლი რომ გასაკეთებელია და ეხა თქვენ თუ უფრო მეტი გინდათ რომ ვაკეთო, ადეკით და თქვენ თვითონ აკეთეთ. თქვენ თვითონ აკეთეთ, რასაც სხვისგან მოითხოვთ, ის თქვენ გააკეთეთ. ოკეი? სხვა რამეს ხო არ ვისაუბროთ? დღეს გუშინდა დღეს ენოქის წიგს ესე ჩავეძიე და ვასწორებ და ვასწორებ ისევ და ისევ და ძალიან მაგარი რაღაცეები კიდევ აი ნახე რამდენი თვე გავიდა რაც ამ წიგში აღარ ჩამიხედავს და კიდევ და კიდევ იმდენ რაღაცებს ვიგებ რომ უმაგრესი რაღაცეები წერია ამ წიგში მე არ მესმის უბრალოდ ეს წიგნი რატომ ამოიღეს აი არ მესმის რა ინტერესი ქონდათ არა კეთილი თვალსაზრისით არ მესმის, თორე ბოროტი თვალსაზრისით ძალიან კარგად მესმის, რატომ წამოიღეს რა ბოროტებმა, თორე ისინი რომ კეთილ მოსურნენი ყოფილიყვნენ, მაგ წიგს არ ამოიღებდნენ. ეგ უკვე გასაგებია და 100%-ით გასაგებია. ისევე როგორც მაინც და მაინც ნარიმანისთვის უნდა გვეკითხა ქართული ანბანი გამოიკრას თუ არა ნარიმანის კარტა. აი ესეც გაუგებრობა არის რა. ნახე, თან მით უმეტეს ისეთი ხალხის მიერ დაიხია ეს ანბანი, ვინც ანბანზე მუშაობს და ანბანით მუშაობს. გაურკვეველი სიტუაცია, ძალიან გამიკვირდა. ანუ ტიპმა დახია, არ ვახსენებ სახელდაგვარს, იქ ვინც იდგნენ იციან, ვინც ახია და მე მეგობრებაა ეს ადამიანი და ნუ რა პრინციპში მეგულის წენების ჩადება არ ვიცი და თუ კი ანბანზია საუბარი ვინც დახია ქართული ანბანი იმასაც ვესაუბრები. რატომ ეხა იცით მეგობრებო ამ ადამიანმა ვინც ქართული ანბანი დახია ძალიან კარგად იცის ქართული ანბანის ფასი. მაშინ კითხვა ჩდება რა მოხდა? რა მოხდა? რატომ ჩამოხია ქართული ანბანი სწორედ იმ ადამიანმა? ეს უკვე სხვა ადამიანია, ვინც 100%-ით იცის, რომ ქართული ანბანი ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. მაინც და მაინც ნარიმანისთვის უნდა გვეკითხა, ჩვენ ებართვა რომ იქ გამოკრულიყო ქართული ანბანი? ზოგმა ისიც არ იცოდა, რომ ქართულ ანბანს 40 ასობგერა აქვს და არა 33. აჰ, ჩემო კარგებო, ჩვენ ბევრი რამ გვაქვს სასწავლი ყველას. იმ ამბიციებს ჯობია თავი დავანებოთ, რომ არა ესე უნდა ილაპარაკო და არა ესე უნდა ლაპარაკო, არამედ ჯობია რომ საქმე ვაკეთოთ. და საქმის კეთება არის იმაში, რომ აი აგერ მაგალითად ნაწარმოების წერილები თარგმნო, რომელიც დაგვიმალეს. შენ კითხულობ, გასაგები რომ შენ კითხულობ სხვა თარგმნის, რომელიც საერთოდ არ მოსულა მანდ. სხვა თარგმნის და შენ კითხულობ, რომელიც სუმანდ გახარ. ხო? შორენა წერს იმიტომ რომ კიდე ეშმაკი ებრძვის მას. Ну ეშმაკი სად არის იბრძვის ახლა? გასაგებია რომ ყველგან ეშმაკი იბრძვის და ყველგან გვაცდუნებს ეშმაკი და რაც უფრო ნაკლებად ვახსენებთ, მით უფრო ნაკლებად იქნება ჩვენგან აღიარებული ის ბნელი მხარე და რაც უფრო ხშირად ვახსენებთ ჩვენ ღმერთს, მით უფრო ნათელი მხარე შემოდის და კონცენტრაცია ამაზე ვლინდება. მაგალითად დამწერლობა, მეგობრებო, დაგიფოსეთ კიდევაც, რომ დამწერლობა არის იმ ადამიანთა მიერ გამოგონილი ადამიანები რა შუაში არიან კაცო. ანგელოსთა მიერ მიცემული არის ადამიანებზე, იმიტომ რომ აი ახლა ვე ნახე კიდევ დაგიფოსავთ ამას. ესე იგი, დაცემულმა ანგელოზებმა გადაწყვიტეს, რომ ქალბატონებისთვის, რომელზეც დაქორწინდნენ, მიეცათ მათთვის ეს ცნობიერება. აგერ წავიკითხოთ. მოდი წავიკითხოთ. და ისინი მის ხელიდან მათთვის გახდა ხელმისაწვდომი იმ დროიდან საუკუნემდე, რომელიც
რომლებიც ცხოვრობენ სამყაროში და მეოთხეს ქვია ჰენეუმ, მან ანახა კაცთა შვილებს მწარე და ტკბილი და აჩვენა მათ, მათი სიბრძნის ყველა საიდუმლო. მან ასწავლა ადამიანებს წერა მელნითა და ქაღალდით და ამით ბევრმა შეცდომა შეცოდა მარადისობიდან მარადისობამდე და დღემდე, რადგან ადამიანები არ იყვნენ შექმნილი იმისათვის, რომ მელნით და კალმით და თავიანთი ერთგულება თავი ვიანთი სიტყვა დაეცვათ ან გაიზად, გაეხარათ, გაეხარათ, თუ რა წერია? Radgan adamiane bi angelozebisgan ganzxvaebulad ar shekmnilan imisatvis rom darchenilqnen martalni da tsmindani rom sikvdili romelis qvelapers anadgurebs ar shekhebodat mas mat ra kargi ragatsiebi tseria kho esegi ak chven gagunkhira enokma rom adamianebi sulats ar iqnen turme imisatvis shekmnili ro ukdavni qopiliqnen da utsodvelni ამისათვის ანგელოზები იყვნენ შექმნილნი, მაგრამ ანგელოზები, რომლებიც, რა ვიცი, ასეთი კარგები როგორ იყვნენ ეს ადამიანთა ასულები, რომ ასდუნეს თვით ანგელოზებიც კი და აგერ ანგელოზების მოტანილია თურმე ეს დამწერლობაც, ეს ყოველგვარი მაგიაც, ეს ასტროლოგიური ცოდნაც, ეს აბსოლუტურად ყველანაირი ცოდნა, რაც ჩვენ გვაქვს დღეს. Და ჩვენ ვიყავით რეები? Absolutorat, albat, ragața, munis doneze, dau dioditeze, dau asrule, ditimas, razac, angeloze, biguet, hotnenda, acța di, acța modi, arcera, githovico, ditecera, githovico, dinari, razac, guet, hotnene, hari, haraloze, se va gaua, kete, ditecuen, zrada. Azazel, magada, cuitarom, es, cnobiere, bat, cuvens, gagoandos, da, amaze, mereh, verti, gauțcra. Ღმერთი გაუძღრა იმიტომ მეგობრებო, რომ არ იყვნენ ადამიანები ამისთვის მზად რა და არც დღეს არიან მზად იმისათვის, რომ ჩვენ ქართული ანბანი ყველას ვესაუბროთ. გეუბნებით რა, აი ყველა ადამიანი ის ადამიანი, ვისაც გაეხსნა ქართული ანბანი, ესე იგი მზად არის იმისათვის, რომ ამ ანბანზე ისაუბროს და ამ ანბანით იმოქმედოს, ქართული ანბანით დამწერლობა შეისწავლოს, მაგრამ მაგრამ როგორც გითხარით და როგორც ენოქში წერია, ენოქის წიგში, ადამიანები სულაც არ არიან იმისათვის შექმნილნი, რომ არ სწოდონ. Ადამიანები შეიქმნენ იმისათვის, რომ სწოდონ. სწორედაც უნდა სწოდონ იმისათვის, რომ ანგელოზებმა დაკვირვება აწარმოონ ადამიანებზე, თუ რა განვითარება მოყვება მერე ამ ცოდვებს, ხო? Მე ესე გავიგე რა, ანუ ეხლა თუ 260 და ანგელოზი დედამიწაზე ყავდათ ადამიანებს მეთვალყურეთ და სწორედ ადამიანებს ბრალი სულაც არ იყო რომ შეცდნენ ყველაფერში იმათ მასწავლეს და ადამიანები რა შუაში იყვნენ ისინი კი დაისაჯენ ის ანგელოზები უკვე დაცემული ანგელოზები ანუ ანგელოზები რომლებიც დაეცნენ დაისაჯნენ მაგრამ ადამიანებმა რაღა დაასავეს რაღა დააშავეს ხო ამისათვის მერე ხდება დიდი წარღვნა, რომ განიცხრილოს ეს ყველაფერი, ნულიდან დაიწყოს. Ნახეთ რამხელა უთანხმოებები ხდება იმის გამო, რომ ღმერთმა ადგა და ეს ხალხი მოგივლინა ჩვენ, აი ეს ანგელოზები, მარტო ხალხი არ იყო ეს ანგელოზები, რომ ჩვენზე ემეთვალყურება და დაჯა არც იცოდა, არც მისდიოდა მას ხმა, ჩვენი ხმა, რომ რაღაცა არასწორი ხდება და როცა სასტიკი მკვლელობები და სისხლის ღრა და ერთმანეთის ყელის გამოჭრა და მრუშობა და ის დაიწყო, მერე მიუვიდათ ეს მოთქმა ღმერთამდე და ღმერთმა მერე გაიგო, რომ რა ხდება თურმე დედამიწაზე ხალხო და გამოაგზავნა მერე მიქაელი, გაბრიელი, არსიალალური და ასე შემდეგ და მოაგვარეს აქაური სიტუაცია. ღმერთი თვითონ არც ჩამოსულა აქ. Და ამ ანგელოზებმა რომ მოაგვარეს დედამიწაზე ეს სიტუაცია, მერე ენოქი კარგად წერს იმასაც, რომ რა მოხდა, ვინ გადარჩა, ვინ ვის დაიბადა, როდის დაიბადა, ნოე ვინ იყო, ნოეს შვილები რატო გადარჩნენ, რა მოხდებოდა ნოეს შვილების გამრავლების შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს საწყალი ადამიანები და კაცობრიობა რაღაცა ექსპერიმენტი ვართ რა, რაღაცა დაუსრულებელი ექსპერიმენტი ვართ და
რაღაც გაუგებრობაში ვართ მოყოლილი, ესე იგი ღმერთი ჩვენ არ გვწყალობს, იმიტომ რომ აგერ ანგელოზები დაგვიყენა და ანგელოზებმაც გაგვაცრუეს და მოგვატყუეს და ერთმანეთი გვაკვლევინეს, თვითონ გამოაგზავნა ეს ანგელოზები, ანგელოზებმა ვერაფერი ვერ მოაგვარეს ამ დედამიწაზე, მარტო ისინი დასაჯეს და მერე ისევ გავრცელდა ეს არასწორობები და ვრუშობები და ძარცველობები და მკვლელობები და ასე შემდეგ და მერე საბოლოოდ თავისი შვილი მოავლინა ქრისტე ძე ღმერთი და იმანაც ვერ გვიშველა ხალხო და აწი რა გვეშველება ჩვენ გადავწყვიტოთ ერთმანეთს მოდი ჩვენ ვუშველოთ ისევ და ისევ რა თორე აგ ვერავინ ვერ გვიშველა ხო ხედავთ ზეციურმა ძალებმა ვერ გვიშველეს და იქნება ისევ ჩვენით გადავწყვიტოთ რაღაცა რომ ერთმანეთს ვუშველოთ თორე არავინ ჩვენი მშველელი ამ ქვეყნად ამ დედამიწის ზურგზე და იქით და აგეთ არავინ არ არის მართლა უღონთ რა და ამას ვიგებთ ენოქის წიგნის მეშვეობით იმიტომ რომ ღმერთს კი უნდა რომ დაგვეხმაროს მაგრამ არ ხდება ეს დახმარება ვერ ვერა და ვერ გამოვსწორდით ისეთი დაცემული რაღაცა შექმნეს ამ ანგელოზებმა ისეთი რაღაცა ადამიანის სახე შექმნეს რომ აბსოლუტურად როგორი რაღაცა არის იცი მათ უნდოდათ კარგი რაღაც შექმნათ და შექმნეს ისეთი რაღაც, რომ ამ ცოდვებიდან ვერა და ვერ ამოდის ეს ადამიანი და ვეღარ და ვეღარ იკურნება და ვერ და ვერ, ნუ ცოდვებისთვის შექმნეს რა, გამოდის, რომ სიკვდილისთვის შექმნეს, ტანჯვისთვის შექმნეს ამ ანგელოზებმა ეს ადამიანი და რა აღარ გაუკეთეს, მაგრამ მაინც ვერ გამოსწორდა ეს ადამიანი. Ну ცოტა ის არის ოპტიმის იმაში ოპტიმისტი რო არისო პესიმისტში ჩაგაგდებს ეს ნაწერები მაგრამ რეალობა არა ფაქტი სახეზია რომ ამდენი ხანი რამდენი მილიონი წელი ადამიან კაცობრიობა არსებობს და ვერ განიკურნა რა ბოლომდე მაინც ვერ განიკურნა საბოლოო ჯამში 2000 წლის წინ ღმერთმა თავისი შვილი გამოუგზავნა ისიც ჯვარზე აცვა აგერ ახლა რა ვიცი ყველანაირ ინფორმაციას აწვდის ადამიანებს რომ გამოსწორდნენ, არ უნდა ადამიანს გამოსწორება და ხო მაგის ნება, არ უნდა, დაიწება მაშინ ჯოჯოხეთის ცეცხლში და ეგ იქნება რა, არ უნდა იყოს მაშინ ეგ. მაგრამ გვანუგეშებს ისევ ენოქი, რომ საბოლოო ჯამში მართლები დაიკავებენ ამ დედამიწაზე. ეხლა ნახე რა უცნაურ რაღაცას წერს. ესე იგი მართლები ხო მოვლენ, მართლები დაიკავებენ და იმათ იმ არამართლებს ბოროტებს გაუსწორდებიან სასტიკად გაუსწორდებიან. ეხა მე კითხვა მიჩნდება რა, თუ ერთი მეორეს სისასტიკით უსწორდება, არც ის ყოფილა მთლად განკურნებული და რა ხდება? გამაგებინოს ამ ენოქმაც მაინც გამაგებინოს ვინ ასწავლა ეს ყველაფერი, რა ანგელოზებმა ასწავლეს, ვინ ანგელოზებმა მოუყვეს. ისიც დადიოდა ამ ანგელოზებთან შორის მიქაელთან, გაბრიელთან, ღანიკს აიყვანეს, ღანიკს ამოიყვანეს, ესა ჩვენეს, მზედამთვარის ციკლია ჩვენეს, კაცობრიობის დასასრულია ჩვენეს, იმას კი არ აჩვენებენ, რომ როგორ გადავარჩინოთ ეს ადამიანი. ყველაფერი შეუძლია ამ ღმერთს და ის არ შეუძლია, რომ ადამიანი გადაარჩინოს. გამაგებინეთ რა ლოგიკაა ერთი რა. აი, უბრალოდ ამ ლოგიკას ვერ წვდები. ყველაფერი შეუძლია ღმერთს და ადამიანების განკურნება არ შეუძლია. ანუ გამოდის, რომ ჩვენ ვართ რაღაცა ცალკე ავტონომიური არსებები, რომელიც ღმერთს ვებრძოლებით, ანუ ხვდებით, რაც ჩვენივე ამირანის იმაში არის დაწერილი ამირანის თქმულებაში, რომ ღმერთს რო შეებრძოლება. ანუ კი დაანათლა ღმერთმა მას ეს ძალა უფლება რომ ვერავინ მას ვერ მოერეოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ღმერთს შეებრძოლა და საბოლოო ჯამში ამირანი რომ ღმერთს ვერ მოერება, ეს სხვა გასაგებია და ესი არიან ჭიდილში. მერე იქა წერია ძალიან კარგად, მოკლედ რომ მიაჯაჭვავსო ღმერთი ასეთ ადამიანებსო და ისეთ ადამიანებსო და ასეო და ისეო და მაგარ შარში ვართ გახვეული. მოკლედ ძალიან მაგარ შარში ვართ რა. ვერ არ ვერ გამოსწორდით, ვერ არ გვინდა გამოსწორება. აი, მე მგონი იუმორი თუ გამოგვასწორებინებს ყველაფერს, თორე ყველაფერს რომ ესე სერიოზულად მიუდგეთ და ერთმანეთს დავჭამოთ და თმები დავაგლიჯოთ, გეუბნებით, ისეთი რაღაცები მოხდა, რომ ორ სულქას დაერივენ, თმები დააგლიჯეს, ერთ კაცს მიავარდნენ, ხუთი
ძალიან უცნაურობები მოხდება ნარიმანის კარზე და ეხა რა ვიცი ღმერთი თუ კარს შიგნით არის, ვერ ხედავს ღმერთი კარს გარეთ რა ხდება და თუ ასეთი რაღაცები ხდება, გამოვიდეს კაცო დააწყნაროს ეს ხალხი. იმისი გამოსვლა არის ამათი დაწყნარება და რასაც ემინებს ამ ხალხს ერთმანეთს. Ну, магиси сакме ха თავისი გადასაწყვეტი, გადაწყვეტია, რას იზავს და როგორ მოიმოქმედებს მის გადაწყვეტილებებში მე ვერ ჩავერევი, ასევე როგორც არც თქვენ არ შეგიძლიათ ჩემ გადაწყვეტილებებში ჩაერიოთ. ყველას თავისი გადაწყვეტილებები აქვს, ყველას თავისი გზა აქვს და ყველას თავისი მისია აქვს. შეუცნობელი არიან საქმედებანი შენი უფალო, ხო? თუ რაღაც ესეთი ნათქვამია. არ ვიცი. Sad agar მივედირ, agar წავიკითხერ, agar გავიგე და საბოლოო ჯამში ისევ ჩემ თავს მოვადე კი. Ერთადერთი ვინც მან უგეშებს ჩემი თავი არის, რომ აგერ ღმერთიც თუ ვერ გშველის, იქნება მეუშველო ჩემ თავს რამენაირად და გადავარჩინო. Ნუ ღმერთიც ვერ გშველის უკვე, რა ღმერთი ჩამოვიდა ჯვარს აკრეს. ჯვარს გაეკრა. Anu, ioli forma არის ეს რა, ioli forma არის გამოსავალი იმისა, რომ აქ აქედან მოტყდე რა, ამ დედამიწის ჯოჯოხეთული არსიდან მოტყდე. ხალხი რომ ბარაბას აირჩევს ქრისტეს მაგივრად, აბა ჯოჯოხეთის ჯოჯოხეთზე ჯოჯოხეთი უფრო უარეს ჯოჯოხეთი აღარ არსებობს და ეხა ცეცხლის დაწვა თუ ვინმეს გონია რომ უარესია, რა ვიცი, იმას უფრო მატერიალური ტკივილები ადარდებს ეტყობა და სულიერ ტკივილები ვისაც არ დადებს, იმაზე დიდი ჯოჯოხეთი რა უნდა ნახო, რომ ბარაბას აირჩევს ადამიანი ქრისტეს მაგივრად, რომ დაინახავ თვალხილულად, რომ ხედავ ამას, რომ კაცობრიობა უდანაშაულო ადამიანს კლავს და მრუშს, მკვლელს და ავაზაკს ათავისუფლებს. აი ამ, რა ვიცი, მეც წავიდოდი, მეც მოვტყდებოდი ამ დედამიწიდან და გავიქცეოდი, აგერ იუდას მისდგნენ და რატო მოიკლა თავიო და აბა რაღა უნდოდა აქ იუდასაც გამაგებინა ამ დედამიწაზე, რამე დარჩენია ვინმე ნორმალურ ადამიანს ჯოჯოხეთში, რამე დარჩენია ნორმალურ ადამიანს? არ ჯობია იქ იყოს მამასთან? ხო ჯობია რომ იქ მაღლა იყოს მამასთან. ხო და გადაწყვიტა ეს ქრისტემ რომ წავიდეს მამასთან რა და ნებისმიერი გონება მახვილი ადამიანი ვიდრე სხვას მოკლავს, აგერ იტყვის რომ აიღე მახვილი და გამიყარე დანა და აგერ წავა მამასთან და ღმერთმა გონება გაგინათოს რა. და ვიღაცებს გონიათ რომ სტალინმა კარგი აკეთა რომ იქ ხალხი გაწყვიტა და დაწყვიტა და ბავშვები მოკლა და ისინი მოკლა. კარგით რა ხალხო რა. რა ჯოჯოხეთურ მდგომარეობაში გინდათ რომ დარჩეთ? ბოლოს ჰქონდა საუბარი მე ესეთი, რომ სტალინმა კარგი გააკეთა. რა გააკეთა მეთქი სტალინმა? რომ ხალხი დახოცა? ქრისტეს ნიერი არ არის ეგ. ქრისტეს ვერ მიბაძა სტალინმა, უკაცრავად ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა სტალინმა რა. იმიტომ რომ ქრისტე გასწავლის შენ ყურიც კი არ მოაჭრა მტერს, ამან ადგა და მთელი ხალხი დახოცა. ეხა ვიღაცა გამოხტება რომ ისინი მტრები იყვნენ, მტრები არ იყვნენ ის ქრისტე ვინც ჯვარზე აცვეს? არ ვიცი თქვენ როგორ გესმით ქრისტე, აზრზე არავარ, მაგრამ მე მესმის ესე რა, ვიდრე შენ ვიღაცას გაუყრიდე დანას იმის გამო რომ სხვა გადაარჩინო ან შენი თავი გადაარჩინო, აგერ უნდა უთხრა ჩემი თავი გენაცვალოს, ჩემი სხეული გენაცვალოს, თუ მაინცდამაინც ჩემი მოკვლა გინდა, კი ბატონო, აი შევეწირები როგორც კრავი. აი ესეთი, ეს არის ქრისტიანული, სუფთა ჭეშმარიტი ქრისტიანული არსი და სტალინმა რა გააკეთა, დავით აღმაშენებელმა რა გააკეთა, თამარმა რა გააკეთა, იმან რა გააკეთა და ამან რა გააკეთა, სულ არ მაინტერესებს მე რა, მართალი გითხრათ, მე მაინტერესებს ქრისტე რას მასწავლის რა. უშუალოდ ქრისტე რას მასწავლის. ეხა ის პატრიარქი რას მეტყვის თუ ის მღვდელი რას მეტყვის, აი ეგ ვაფშე არ მაინტერესებს მე. ქრისტე რას მეუბნება, ეგ მაინტერესებს. მარტო, მხოლოდ და მხოლოდ ქრისტე რას მეუბნება, იმიტომ რომ ღმერთის ძე ამ დედამიწაზე ჯერ არ გაჩენილა ქრისტეს გარდა და აგერ ღმერთო ჩემო, თუ გინდა რომ ღმერთის ძეებად გადაიქცეთ, უშუალოდ ქრისტეს მიბაძეთ და არა სტალინს და არა ლენინს და არა დავით აღმაშენებელს და არა ივანე პეტრიაშვილს. რა ვიცი მე ვიღაცას რა. ხო და
Ეხა საიდან მოვიდან ეს ივანე პეტრიაშვილი, არ ვიცი, ვინ არის, ასზე არა ვარ. უბრალოდ სიტყვაზე მოვიდან. ხომ ხვდებით ხალხო რა, ჩემ მდგომარეობას რა. აი, ვაფშე არ დამდგარა ქრისტე, აი ვაფშე ხლა ის ოჟარგონულად ვიხმა, რატომაც არა ესეთი ხალხი ესე უფრო იგებს. საერთოდ არ დამდგარა ქრისტე და არ უთქავს სიმონ შენ რატო აკეთებ ამას? იუდა შენ რატო მოიკალი თავი? რატო ის გააკეთე, რატო ის გააკეთე, რატო არ ეუბნები მამას, ესე რატო არ მიმართავ იმას, რატო არ აკეთებ იქ, რატო არ მიხვედი აქ, რატო არ მოხვედი? ქრისტე გასწავლის რა შვილო, გაიგებ, გაიგებ. არ გაიგებ, ჩემ გზაზე ვდგავარ, ამბობს ქრისტე. გინდა გამოვყვები, არ გინდა ნუ გამოვყვები, მე მივდივარ ჩემს გზაზე. გზიდან გამატარეო კი არ იძახის ქრისტე. მე მოგივლიო, აგივლი გვერდზე და გავაგზავნებ ჩემ გზასო, ამას ამბობდა. ეხა ვიღაცა ჯინიანი თუ გამოჩდება, აგერ ვინც წინ გადაუდგება, იმას დანას გაუყრის და თითქოს იქით ადგილი არ იყოს, რომ გავიდეს და მოუაროს გვერდი, მაინც და მაინც დანა უნდა გაუყაროს ეს ადგილი, რომ გაანთავისუფლოს, რომ ესე სწორედ გაიაროს გზაზე. ხო? რატო? რატო ხალხო? ქრისტესგან არ სწავლობთ? ვიღაცა მეტყვის, რომ შეცვლელიაო ისენიო, რა ქვია, ნაწერებიო. რა არის ნაწერები შეცვლილი? ჩაიხედე სახარებაში და ისეთი მაგარი რაღაცეები წერია, რომ სული აღგიფრთოვანდება. რას ქვია არ არის მართალი? არის მართალი, არის ბევრი რამე, რაც ქრისტიანულია, არის მართალი და რაზეც სულის კვეთება დაგეწყება, ანუ სულის ჟრიალი, ჟრიან ჟოანტელი დაგივლის წაში, ის მართალია ხალხო, ის 100%-ით მართალია, რაც ქრისტესე წერია. და ეხა ვიღაცას თუ არ უნდა ქრისტეს გაცნობა და ნარიმანის კარზე დგომა და იქ შახმატის თამაში, აი ნება თქვენია, რა ვიცი, ნება თქვენია, თქვენია. წმინდა მასწავლებელი აუცილებელია. წმინდა მასწავლებელი არის ქრისტე, ღმერთო ქრისტე, ქრისტე. ქრისტე არის წმინდა მასწავლებელი. სხვა ქრისტეს გარდა არავინ არ ყოფილა წმინდა. გერევა, რამერევა. გადარჩენა ცნობიერების ამაღლებაშია. იქნებ არის მართალია. იქნებ აღარ ავა ჯვარზე, იქნებ ისინი ავლენ ჯვარზე, ვისაც სურს ქრისტეს ასვლა ჯვარზე. იქნებ აღარავა ჯვარზე, იქნებ ისინი ავლენ ჯვარზე, ვისაც სურს ქრისტეს ასვლა ჯვარზე. ნუ ეხლა ეგ მაგათი გადასაწყვეტია, ვინ ავა ჯვარზე და ვინ არა. მამაოსთან რაც ხდება, ამ ყველაფერს თავისი ახსნა აქვს, იმ ჩხუბებსაც კი თქვენ წარმოიდგინეთ. Ну, აქვს რა თქმა უნდა, ყველაფერს თავისი ახსნა აქვს, აბსოლუტურად ყველაფერს თავისი ახსნა აქვს. იმასაც თავისი ახსნა აქვს, რომ ადამიან კაცობრიობა არსებობს საერთოდ. გარდარჩენა ცნობიერების ამაღლებაშია. კიდევ ერთხელ წავიკითხე, კი არის ნამდვილად, ცნობიერების ამაღლებაშია გარდარჩენა. აბსოლუტურად გეთანხმებით. აი, რატო გაიქცევა ხოლმე ამ კომენტარებს? არ მაგი თამარ, მგონი რაღაცები, რაღაცები გეტევა ერთმანეთში, გერევა ერთმანეთში, გინდოდა გეთქვა, ხო? ალბათ რამერევა. აი, მაინტერესებს ერთი აბა სსრკ ახსგებაო ნანოწერ სსრკ, ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ახსგე სსრკ. თამარ, მგონი რაღაცე კიდევ რამდენჯერ უნდა წავიკითხო. ჰიტლერი რომ არ შეეჩერებია სტალინს, რას იზავდა ჰიტლერი? აი რა, ვინახავდით რას იზავდა? მე რა ვიცი ხოლმე, რას იზავდა ჰიტლერი. შეიძლება მომკვდარი იყო მეორე დღესვე. წმინდა მასწავლებელი აუცილებელია. ჰო, ეს ყველაფერი იცის წმინდა მასწავლებელმა. ხახო, წმინდა მასწავლებელს რას ეძახით და ვის ეძახით? როცა ქრისტე გეუბნება, შენსა და მამას შორის არავინ არ უნდა იდგესო, ჩემს გარდაო. წმინდანის სახით თვითონ ღმერთია. მაგაში ძალიან ცდებით რა, ძალიან ცდებით. წმინდანის სახით თვითონ ღმერთია რო ამბობთ. ვინ არის თვითონ ღმერთი? ნახევარ ტყუილი ტყუილზე უარესია. ტყუილი იცი რომ ტყუილია, ხოლო ნახევარ ტყუილში არ იცი რომელია მართალი და რა ტყუილი. ანუ რა ტყუილებზე გვაქვს აქ საკითხი, გამარკვიეთ რა, ძალიან გთხოვთ. აი, რა ტყუილებზე.
და რა ნახევარ ტყუილებზე კიდე. ნახევარ ტყუილში კი რა სრულიად ტყუილში ვარსებობთ. Სრულიად ტყუილში ვარსებობთ. გინდა ბიბლიის სახით, გინდა აბსოლუტურად ჩვენი თავის სახით. ან აბსოლუტურად ყველანაირი ტყუილი დაგვიდეს წინ და გვაცხოვრებენ ტყუილში და აი მიზანი რა არის ან მათი ან ჩვენი ან რა უნდათ ან რა გვინდა ან ჩვენ რა გვინდა ამ დედამიწაზე რომ მოვდივართ და რეინკარნაციას განვიცდით თუნდაც ხო ნუ ზოგიერთების თვალსაზრისით მხოლოდ წმინდანები განიცდიან რეინკარნაციას ზოგიერთების თვალსაზრისით სული ერთია და საერთოდ სულის სიკვდილი არ არსებობს და სულის კავშირში თუ გაიჩითე მაშინ ნებისმიერ ინფორმაციას ჩამოტვირთავ ბიბლია შეცვლილია და არის ნახევარტყუილი. ბიბლია შეცვლილია და არის ნახევარტყუილი, მაგრამ როდესაც წერილებს კითხულობ და ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ადამიანს უყურებ, ხო, ადამიანს ხო უყურებ, თქვა, ხო და ის გატყუებს და გიცინისთან და უი როგორ მიყვარ ხარ. შენ ხო გრძნობ, რომ რაღაცას გატყუებს, ხო? გრძნობის ზონაზე, ხო? გრძნობ. ასევია, როდესაც რაღაცა რა ნაშრომს კითხულობ, იქ გრძნობ. გრძნობის ზონაზე იცი რა არის ტყუილი და რა არ არის ტყუილი და ასე რომ მე მაგას ვამბობ სულ რა ამოკრიფეთ მარგალიტები ყველანაირი ნაწერებიდან აბსოლუტურად ყველანაირი ნაწერებიდან მარგალიტები ამოკრიფეთ და ტყუილი დატოვეთ იქ სადაც წერია ამიტომ ეს მე სულაც არ მაშინებს ეხლა ბიბლიაში ტყუილები წერია თუ სიმართლეები წერია რაც ტყუილი წერია ის უნდა დაიჭირო და ყურებში დაიჭირო და უთხრა სწორედ მაგაში რომ აი ტყუილი წერია მაგალითად როცა ამბობთ რომ არ არის რეინკარნაცია აგერ იოანეს სახარებაში მშვენივრად არის ნათქვამი რომ იოანე ნათლისმცემელი იყო ელია და თავი უკვე მოკვეთეს ელიას უკვე თავი მოკვეთილი აქვს და ვიღაცები რომ ელოდებიან რომ ელია აღდგება და იმას თავს მოკვეთავენ უკვე მოხდა ეგ ამბავი ხალხო დიდი ხნის მანძილზე უკვე დიდი ხანია რაც ელიას თავი მოკვეთილი აქვს არავინ არ აღდგა რა დედის მუცლიდან ისეო როგორც ელია აღდგაო დედის მუცლიდანო იოანეზე ამბობს ქრისტე და ესე იგი აღდგა უკვე ელია დედის მუცლიდან და მოკვეთეს თავი ელიას და ისევე როგორც ენოქი დადიოდა და არ არის მკვდარი ენოქი და აგერ კიდე გაცოცხლდა ისევ ენოქი ნუ გეშინიათ იმის რომ სადღაცა რაღაცა ტყუილი წერია ყველგან ტყუილები წერია ხალხო ერთადერთი რაც უნდა ისწავლოთ არის ის რომ თქვენ გულს მიენდოთ და რას გეტყვის თქვენი გული ამ ტყუილს როცა კითხულობთ ხო ხო იცით რომ ტყუილია ის არის ტყუილი მაგრამ რასაც სიმართლეს კითხულობთ სიმართლეს რასაც კითხულობთ ისიც სიმართლე როა ხო იცით ხო და ჩათვალეთ რომ სიმართლეებიც წერია და ტყუილებიც წერია აბსოლუტურად ნებისმიერი ადამიანის ყველანაირი ადამიანის მიღება შემიძლია გარდა ერთი რამისა რა, როდესაც ადამიანი მოგატყუებს და თან მოყიდის ისე რომ აი ეს შენთვის გავაკეთე, შენთვის. ახე რა კარგ რაღაცას გიკეთებთ. აი ერთადერთი აი ხალხო ხო შეიძლება რომ გაბრაზებული ვიყო ვიღაცაზე რა რამდენმა რა ვინმე მარმაწყენინა და რამდენი უაზრო რაღაცა წენა გამომივლია და მაღალი დაბალი დონის და უსასტიკესი მაგრამ ერთადერთ ყოველს ვერ ვპატიობ მე იმ ადამიანს ვინც თავს ერის მამას უწოდებს რა და ეს არის პატრიარქი ეხლა ვიღაცა მეუბნება რომ პატრიარქის არ აქვს ძალაუფლება და ეგ მე არ მაინტერესებს პატრიარქს აქვს ძალაუფლება თუ არა აქვს ძალაუფლება. მას ქვია ეგრე უნდა ასრულებდეს თავის საქმეს. და თუ არ ასრულებს კიდე ყველა მთელ ადამიან კაცობრიობაზე აი საქართველოში მეშლება ნერვები, ვინც იცის რომ პატრიარქი არის დამნაშავე და მაინც შუმად ზის. მე არ ვიცახი ამ არ მოვითხოვ იმას და არ ვთვლი საჭიროდ რომ ვიღაცამ აიღოს ქვა და ჩაქოლოს ის ადამიანი ვინც გვატყუებს მაგრამ მე მოვითხოვ ერთ რამის რა ყველაფერს დაერქვას თავისი სახელი ყველაფერს თავისი სახელი უნდა დაერქვას აი ამ ერთ რაღაცას მოვითხოვ რა თუ პატრიარქს არ შეუძლია პატრიარქობა მაშინ უნდა დაერქვას მას
beberi kaci, mohuci kaci, romelis verapeș veraketeps. Amitom ari sahelebs, qualapers daerkva tavis saheli, rodesats gmertma shekna sitqva. Qualapers tavisi saheli daerkva. Da ai amaze mak mesaubari, amitomats anbanze mushaob, amitomats mushaob sitqvebis gasorebaze, amitomats mushaob vibratsiebis amaghlebaze da ase shemdeg da tu ჩვენ ეს შეგვა ფერხებს ერთმანეთის გან რომ მე იმ ადამიანს ესე რატო არ ვუწოდებ და ჩვენ ერთმანეთს გამარჯობა აღარ უნდა უთხრათ ეგ არ არის ჩემი დონის რა ჩემი დონის არის ის რომ შენი ნება შენი გადაწყვეტილება რაც გინდა ის უწოდე ჩვენ თუ ერთ საქმეში ვუგებთ ერთმანეთს ამაზე ვიმუშაოთ ერთად და საქმე ვაკეთოთ რა საქმე არის აკეთებელი აი მაგალითად ვიღაცეები ამბობენ რომ იქ უნდა იდგე და იქ არის აუცილებელი დგომა საჭირო მე ვამბობ რომ სულაც არ არის იქ დგომა საჭირო საქმეები არის ამ ქვეყანაში საკეთებელი და არა მარტო ერთ ადგილზე დგომა რა ჩემი აზრით ძალიან ბევრი დავალებები გვაქვს ჩვენ და ძალიან ბევრი იქ რომ ნარიმანის ესმოდეთ აი ნარიმანის კარზე რომ ნარიმანის ესმოდეთ უკაცრავად საქმეებს გააკეთებდნენ და იქ დაკარგავდნენ დროს რომ იქ იდგნენ აი ეს დაეკონტაქტებოდნენ ნარიმანს, ეტყოდნენ, აბა ეხლა რა არის გასაკეთებელი, ის გეტყოდა მე შენ, გამოგგზავნი და აზრობრივად შენ, აა, ოკეი და გააკეთებდი რა. იქ ვიღაცა ფულის რაღაცაზე დაიწყო, ფულზე არ არის ხახო, ფული მაშინ მოვა, როცა მიზანი გაქვს, თუ საჭიროა იმ მიზნისთვის ფული მოგივა. თუ კეთილი მიზნებია და თუ ეხა ბოროტული მიზნებია, არ მოგივა რა თქმა უნდა და ვიღაცამ რო დაიწყო რო იქ რატო არ მოდიხარ, არ გიყოს ნარიმანი ეს და ის და ეს და აი მე რა საქმეებსაც ვაკეთებ. აბა ერთი ნარიმანს კითხე როგორ უყوار ვარ. კითხეთ ერთი ნარიმანს რა კარგი გოგო თამარი თქო, როგორ გიყვართ თქო და რას გეტყვით მე რა მაინტერესებს. მე რე მითხარით რომ არ მოყვარს ნარიმანი. რამხელა სიცრუეში ვცხოვრობთ მაგ მაგალითად ავიღოთ ვეფხის ტყავსანი რამხელა სიბრძნე და სულიერი გამოღვიძება დევს ამ სიგნებში და სკოლებში კიდევ აზრზე არ არიან და აზეპირებინებენ ბავშვებს ნანო სკოლებში რომ მასწავლებლებმა ვეფხის ტყავსნის სიბრძნე იცოდნენ და ამას წდებოდნენ სკოლებში არ იქნებოდნენ და ბავშვებთან არ იჯდებოდნენ იმიტომ რომ სკოლები არის რა თქმა უნდა ბოროტის სისტემის ნაწილი რა. ანუ ეგრე იდეაში სკოლა იმიტომ შეიქმნა, რომ კაცობრიობა მონად გადაექცია და საკუთარი თავის გან დაეშორებინა. წარმოიდგინეთ დღეში 5 საათი ბავში რომ მერხთან ზის და ის დავალებები და ის სწავლება რაც სკოლაში ასწავლიან 12 წლის განმავლობაში შეიძლება ადამიანმა 5 წელიწადში შეისწავლოს და 5 წელი შეიძლება არ დასჭირდეს და ეს უბრალოდ დროის წელვა არის და ბოროტული გამოყენება იმისა რომ კაცობრიობას დაუზიანდეს ხერხემალი იყოს ავადმყოფი და არ ქონდეს იმისათვის დრო რომ თვითონ განავითაროს აზრები თვითონ იაზროვნოს და თვითონ აკეთოს დავალებები ის რასაც ღმერთი გვაძლევს აი ეს არის სკოლა და კაცობრიობა რომ მაგ ვეფხის ტყავსანის სიბრძნეებს წდებოდეს სკოლაში არ იქნებოდა მასწავლებელი კიდევ გავიმეორე არამედ შექმნიდა სისტემას სადაც თავისუფალი ადამიანი იქნებოდა ადამიანი თავისუფლად გაიზრდებოდა და აბსოლუტური ღვთიური ჭეშმარიტებას ეზიარებოდა და არა იმ მასონურ ჭეშმარიტებას, რასაც ქვია გამარჯვება, კონკურენცია და ფულის გამომუშავების მიზნით სწავლა. ფულის გამომუშავების მიზნით სწავლა. იცით, რასაც სწავლიან უნივერსიტეტებში? ყველაზე კარგი ხე რომელია? მოჭრილი ხე. იმიტომ რომ ფული მოაქვს იმ მოჭრილ ხე. ხო და სკოლებშიც რო უფრო უკეთეს რაღაცებს არასწავლიან, ხო იცით? აი ესე წავიდა ჩვენი საქმე და უნივერსიტეტში რომ ხარ დიპლომ დამთავრებული მაგარი ტიპი ხარ. მაგარი მასონი ხარ. და უსწავლელი ადამიანი რომ ბუნებასთან კავშირშია და ღმერთთან კავშირშია, იმას აღარავინ არ კითხულობს. აა დიპლომი არა გაქვს, სკოლა არ გაქვს დამთავრებული? უი რა ბანძი ხარ.
Ai ეს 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 საზოგადოებაში ვცხოვრობ და რა ქრისტე აქ რატო უნდა დარჩენილიყო ერთი? ან რატო უნდა მოვიდეს კიდე მეორედ ქრისტე აქ? ჩვენთან ვერ ხვდები. მეძინება ხალხო, წავედი ხო? აი რო გითხრათ რა გუშინ 5 საათი, მთელი 5 საათი, 2 საათამდე ვიჯექი ენოქს ვასწორებდი და დღეს რო ავდექი დავიწყე ენოქის სწორება და მორჩი რომელ საათზე აი 7 საათი იყო უკვე რა და ვიღაცა იტყვის რომ საქმეს არ აკეთებო. მიტომ არ უყვართ ბავშვებს სკოლა, სკოლაში ვმუშაობ და ვიცი. ხო, მარი, ანუ მესმის რა. სისტემა ისეთია, რომ უამრავი მასწავლებელი უკვე ხდება ამ სისტემის მიღმა რა ხდება და პროტესტს გამოთქვამს, მაგრამ მეორე საკითხი ის არის, რომ მათ არ სურთ, უფრო სწორედ არ იციან, პერსპექტივას ვერ ხედავენ, რა გააკეთონ. არ იმუშავონ შემოსავალი არ ექნებათ, ბავშვებს ვერ ასწავლიან, ბავშვები ვერ ისწავლიან. არა, ცინანილაში რა უნდა მოხდეს, ყველამ კარგად ვიცით გულის სიღრმეში, მაგრამ ვერ ვჯობნით ამ სისტემას, რატომღაც ჯერჯერობით, მაგრამ მალე მალე მიხვდება. აი, იცი როგორი რაღაცაა ეს პროცესი? რაღაცა რომ წიფდება, აი ცუდ მაგალითს ავიღებ. იმას რა ქვია, პლიში კი არ მინდა რომ თქვა, მეორეს ის როა დიდი თვალივით რო არის, ჯიბლიპო თუ რაღაცას რო იძახიან, ჯიბლიპო თვალზე გამოდის. მეორეს რა ქვია, თუ არ მომწიფდა პრიშიკი, ვერ გამოხეთქავს, ხვდები? და აი პრიშიკივით მწიფდება, მწიფდება, გროვდება, გროვდება ეს ის რაღაცეები და ბოლოს გამოხეთქავს და ბოლოს დავისვენებთ და ეს ჭრილობა მოშუშდება და მერე გაგრძელდება ლამაზი ცხოვრება. სადღაც არ ხუდა დაგროვდეს ეს რაღაცა სიბინძურე, ხო, რაც თელს კაცობრიობაშია, დაგროვდეს, დაგროვდეს, დაგროვდეს და საბოლოოდ ამოხეთქავს რა, აღარ გაუძლებს კაცობრიობა ამდენს, იმიტომ რომ ძალიან რთულია ახლა, რომდესაც სული გიქაჩება მაღლა და შენი სიტუაცია აქაური ჭაობში გიქაჩება, ძირმაგარა, ხო, ძირმაგარა. ძირი მაგარი როა, ხო. რას ამბობთ? საერთოდ დაცემულმა ანგელოზებმა ასწავლეს ქალქურუმებს ფარმაცია, ანუ მცენარეული გამოყენების უნარი მათ შეასწავლეს და მერე ახლა აი კომუნისტების დროს ვიღაცამ გააჟღერა ССРК დაბრუნდებაო და მაგ ССРК-ის დროს რა მოხდა თუ იცით? ССРК საბჭოთა კავშირია თუ სხვა რამეა? ხო არ მეშლება? ანუ საბჭოთა კავშირის დროს რა მოხდა და გეტყვით რა, აბსოლუტურად ყველა ცოდნა რაც ქონდა ხალხურ ცოდნას და ყველა ოჯახში იყო ეს ხალხური ცოდნა, სამედიცინო ცოდნა, მცენარეული ცოდნა, წიგნების სახით და ასე შემდეგ. მთელი ამდენი მეფეები ცდილობდნენ, რომ მოეპოვებინათ ეს წიგნები და დაეწერათ ამ მცენარეული თვისებების შესახებ და ადგა ეს საბჭოთა კავშირი და ეს წიგნები, ეს ცოდნა, ეს ყველაფერი და ხალხს დაარწმუნა, დაუწვა და დაგვიყენა თავისი ფარმაცია, მოწამლა, მთლიანად მოწამლა ესენი ველები, რომ აღარ აიღოთ ხალხს ეს მცენარეები, არ გამოიყენებინათ, რომ თავისი ფარმაცია გაეყიდათ მაგ დამპლებს, მაგეებს და თანდათან დაავიწყდა კაცობრიობას, ახლა თანდათან რაც აღარ გაგდა, აღარ ხარ ამით დაკავებული და ბებია აღარ გესაუბრება, დედა აღარ გესაუბრება, ვერ შენსწავლო ბავშვი და მერე დაიკარგა ეს ცოდნა. ბევრი ნაწერები დაუწვეს ხალხს, კლავდნენ ხალხს, რას არ უკეთებდნენ. აქაც იყო ეგ, როგორ არ იყო ჯადოქრების დაწვაზე რო იყო საკითხი, შუა საუკუნეებში არ იყო, მაგრამ აი ზუსტად მაგ დროს მოხდა დახვრეტა მაგ ხალხის
საბჭოთა კავშირის დროს. Და არ გამაგონოთ, რომ ვიღაცა საბჭოთა კავშირის ის მოითხოვოს რა, მაგ მასონების მაგათი, დედავადილი მაგათი. Ну, масонები იმას ქვია, ვისაც მასების მართვა უნდა და მასიურად ფულის გამომუშავება სხვის ხარზე. Წავედი ახლა მეცინება მეორე დამამთქანა რა უკვე და აი პირიც ვეღარ მომყვება. მეგობრებო, გამოფხიზლდეთ რა, ერთმანეთს კი არ დავერიოთ. შევიყვაროთ ერთმანეთი და სიყვარულით გავაგებინოთ ერთმანეთს. Თუნდაც თავისი ნაკლები და თავისი დაცემული მხარეები. ეხა გემშვიდობებით გისურვებთ საუკეთესო სიზმრებს, ხილვებს და ალბათ ქვეითით მომავალ ვიდეომდე.